ბიუჯეტი, რომელიც თავრობამ შემოიტანა, ორითვისი იყო აბსოლუტურად არარეალურად დაგეგმილი. Ის, რომ საგადასახადო შემოსავლები 130 მილიონი ჩცირდება, ის, რომ არ არის გაანალიზებული, თუ რატომ მოხდა ჩავარდნა ბიუჯეტში, ის, რომ იღებენ ძალიან დიდ შიდა ბალს, დაახლოებით 600 მილიონი არის ადგილობრივი ბანკებიდან, მილიარდია, მილიარდზე ცოტა მეტია უცხოური ორგანიზაციებიდან, რაც ყველაზე ცუდია, რომ ეს ბალის აღება ხმარდება ჩინოვნიკების ხელფასების ზრდას. ეს ბიუჯეტი არ არის განვითარების ბიუჯეტი, ეს ბიუჯეტი არ არის დასაქმების ბიუჯეტი. Მე ვფიქრობ, რომ ამ ბიუჯეტს იგივე პრობლემები ექნება, თუ უარესი არის.